ტელერადიოკომპანია Georgian Times-ი წარმოგიდგენთ. საქართველოს ისტორიის გაკვეთილები. დარიალის კარიბჭე. საქართველოს გეოპოლიტიკური მდებარეობა უძველესი დროიდან განსაზღვრავდა მის სტრატეგიულ როლს. საქართველო არ ყოფილა მხოლოდ ხიდი აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის. ის იყო დამაკავშირებელი და საჭიროების შემთხვევაში შემაკავებელი ძალა ცივილიზებულ სამყაროთა გზაჯვარედინზე. საუკუნეთა განმავლობაში ქართველ მეფეთა ხელთ იყო კავკასიონის უმნიშვნელოვანესი უღელტეხილის დარიალის გასაღები და არსებითად მათ ნებაზე იყო დამოკიდებული იმიერკავკასიაში მომთაბარე ველური ტომების გადმოსვლა, რომელთა თარეში სასიკვდილო საფრთხეს უქმნიდა, როგორც მახლობელ აღმოსავლეთს, ისე მთლიანად ცივილიზებულ სამყაროს. გადმოცემის მიხედვით, დარიალის ხეობაში პირველი სიმაგრე ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში იბერიის მეფე მირიან პირველს აუშენებია. ამ კარიბჭის მნიშვნელობაზე ცნობები ადრეული ხანიდან მოიპოვება რომაელი ფილოსოფოსის პლინიუსის მიხედვით. კავკასიის კარი ბუნების გრანდიოზული ქმნილებაა, რომელიც წარმოიშვა ამ ადგილზე მთების უეცარი გარღვევით. თავად გასასვლელი რკინითა და მორებით მტკიცედაა გამაგრებული. კარიბჭის აქეთა მხარეს კლდეზე მდებარეობს სიმაგრე, რომელსაც კუმანია ეწოდება. ციხე აგებულია ურიცხ მომთაბარეთა შეკავების მიზნით. თუმცა ისტორიული წყაროები გვიჩვენებს, რომ ქართველი მეფეები დარიალის კარიბჭეს მხოლოდ თავდაცვითი მიზნებისთვის არ იყენებდნენ. მეორე საუკუნეში იბერიის მეფემ ფარსმან ქველმა დიპლომატიური კავშირი დაამყარა ჩრდილოეთ კავკასიაში მცხოვრებ ტომებთან. 135-136 წლებში მან დარიალის გადმოსაცვლელი კარიბჭე გააღო. იქიდან ალანები გამოიყვანა, იბერიელი მეომრებით გააძლიერა და ეს ლაშქარი რომისა და პართიის წინააღმდეგ მიმართა. ფარსმანის შემდეგ ისტორიული ეპოქები იცვლებოდა, მაგრამ დარიალის კარიბჭის სტრატეგიული როლი კავკასიაში უცვლელი დარჩა. მეხუთე საუკუნის მეორე ნახევარში ირანელების წინააღმდეგ აჯანყების დაწყებამდე ვახტანგ გორგასალმა ზურგის გამაგრების მიზნით ჩრდილოეთ კავკასიაში გაბატონებულ მომთაბარე ჰუნებზე გაილაშქრა. სამომავლო ბრძოლებში წარმატების გარანტად მას ჩრდილოეთის მნიშვნელოვანი გზები და გადასასვლელები უნდა გაემაგრებინა. როგორც წყაროდან ვგებულობთ, ვახტანგმა შექმნა კარნი ოსეთისანი, რომელთა ჩვენ დარიანისად ვუწოდეთ და აღაშენა მან ზედა გოდოლნი მაღალნი და დაადგინა მცველად მახლობელნი იგი მთიელნი. ქართლის სამეფო კარმა ციხის გამაგრების მიზნით მნიშვნელოვანი სამშენებლო სამუშაოები განახორციელა. კარიბჭე რკინის კონსტრუქციებით გაამაგრეს. ახალი თავდაცვითი კოშკები ააგეს, ხოლო ციხის კედლები შენარჩუნდა და გამყარდა. აღსანიშნავია, რომ როგორც ქართულ, ისე უცხოურ ისტორიულ წყაროებში დარიალის კარიბჭე სხვადასხვა სახელწოდებითაა ცნობილი. მას მოიხსენიებენ როგორც არაგვის კარს, იბერიის კარს, კავკასიის კარს, ოვსთა კარს და სხვას. ამ ტერმინთა მრავალფეროვნება ადასტურებს დარიალის უღელტეხილის განსაკუთრებულ სტრატეგიულ და სიმბოლურ მნიშვნელობას მთელ რეგიონში. ალბათ სწორედ ამ მიზეზით, სხვადასხვა ეპოქაში მისი კონტროლისკენ მიისწრაფოდნენ ყველაზე ძლიერი იმპერიები. დარიალის კარიბჭეზე ბატონობის ხელში ჩაგდებას აქტიურად ცდილობდნენ როგორც რომის იმპერია, ასევე ბიზანტია და შემდგომში არაბთა სახალიფო. ლეონტი მროველის მეფეთა ცხოვრებაში ბერძნულ და ლათინურ წყაროებში უხვად არის ცნობები, როდესაც იბერიის სამეფოს მმართველებს დარიალის კარიბჭის გზით რეგულარულად გადმოჰყავდათ სამხედრო ნაწილები სხვადასხვა იმპერიებთან საომრად. აღნიშნული სამხედრო პრაქტიკა არც ფეოდალური საქართველოს ეპოქაში დაკარგულა. მაგალითად, ბაგრატ მეოთხემ მეთერთმეტე საუკუნის სამოციან წლებში თურქ-სელჩუკთა წინააღმდეგ ბრძოლებისას ორჯერ მოიხმო ოსური ძალები დარიალის გზით. 1118 წელს დავით მეოთხე აღმაშენებელმა ყივჩაღთა ლაშქარი გადმოიყვანა იმავე მიმართულებით, რაც მისი საგარეო სამხედრო კამპანიების დასაწყისს დაემთხვა. გიორგი მესამემ სპარსეთის ათაბაგთან ომისთვის ქართულ ლაშქართან ერთად გამოიყვანა ალანთა მხედრობაც. თამარ მეფის პერიოდში კი დადასტურებულია შემთხვევები, როდესაც საქართველოს სამეფო კარი ჩრდილოეთ კავკასიაში მცხოვრებ მთიელ ტომებს სამხედრო მიზნებისთვის ქირაობდა. მოყვანილი ისტორიული წყაროები ნათლად მოწმობს, რომ რამდენიმე საუკუნის განმავლობაში ქართველი მონარქები სისტემატურად მიმართავდნენ დარიალის კარიბჭის მიღმა არსებული სამხედრო ძალების გამოყენებას. გარდა სამხედრო დანიშნულებისა, კარიბჭე სავაჭრო მიზნებსაც ემსახურებოდა, თუმცა მე-13 საუკუნეში მონღოლთა ლაშქრობების შემდეგ დარიალის გზის ეკონომიკური მნიშვნელობა დაეცა. საინტერესოა, რომ დარიალი ხშირად ასოცირდება ბიბლიურ გადმოცემებთან, განსაკუთრებით იმ თეორიებთან, რომლებიც მას გოგისა და მაგოგის კარიბჭეს უკავშირებენ. ქრისტიანულ საღვთო წერილებში გოგი და მაგოგი წარმოდგენილი არიან როგორც უძველესი ტომები, რომლებიც უკანასკნელ ჟამს სატანის გავლენით თავს დაესხმებიან ღვთის რჩეულ ერს. ამ ინტერპრეტაციის მიხედვით, დარიალის ხეობა იყო ზღვარი ცივილიზაციასა და გარესამყაროს ქაოსურ ძალებს შორის. შესაბამისად, ქართველები აღიქმებიან როგორც ამ საზღვრის მცველები და ღვთის საქმის აღმსრულებლები. დიდი ხნის განმავლობაში, განსაკუთრებით კი მე-13 საუკუნიდან დარიალის კარიბჭე მრავალჯერ გახდა მომთაბარე ტომების იერიშის სამიზნე, რომელთა მიზანი კავკასიაში და ახლო აღმოსავლეთში მიმდებარე მდიდარი ქალაქების ძარცვა იყო. ქართველი მეფე-მთავრები ყველა შესაძლებელ რესურსსა და ძალას ხმარობდნენ, რათა მოეგერიებინათ მათი თავდასხმები. ჯერ კიდევ ადრეული ხანიდან მთიელ მოსახლეობას ქართველ მეფეთა მიმართ მთელი რიგი ვალდებულებები ეკისრათ. იხდიდნენ ხარკს, ომის პერიოდში გამოჰყავდათ ლაშქარი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აქ მცხოვრები მთიელების ისტორიული მისია ჩრდილოეთის კარიბჭის დაცვა იყო, რასაც შესანიშნავად ართმევდნენ თავს. დარიალის ხეობას იმდენად ვიწრო და ღრმა შესასვლელი აქვს, რომ ადამიანთა მცირე ჯგუფს სულ ადვილად შეუძლია გაცილებით დიდი რაოდენობის მტრის შეკავება. ქართველ მეფეებს ეს კარგად ესმოდათ, ამიტომაც ყველანაირად ხელს უწყობდნენ ქართველი მთიელების კავკასიონის ჩრდილოეთ ფერდობზე ჩასახლებას. მე-10 საუკუნის არაბი ისტორიკოსის იბნ რუსტეს ჩანაწერებიდან ვკითხულობთ. დარიალი დგას მთის წვერზე, ხოლო მის ქვეშ გადის გზა. ციხესიმაგრე შემოზღუდულია მაღალი მთებით და გამუდმებით მის კედლებს იცავს 1000 კაცი მის მცხოვრებთაგან. როდესაც 1918 წელს საქართველომ დამოუკიდებლობა მოიპოვა, მთიელები ისევ იარაღით ხელში დადგნენ ქვეყნის სადარაჯოზე. ჩვენ გვქონდა დამოუკიდებლობის 3 წელი, რომელიც საბოლოოდ ბოლშევიკურმა მე-11 არმიამ დაასამარა. მაგრამ დღეს ცოტას თუ ახსოვს, რომ მთელი სამი წლის მანძილზე ბოლშევიკებს არაერთი მცდელობა ქონდათ საქართველოში ჩრდილოეთიდან დარიალის ხეობით შემოჭრილიყვნენ, მაგრამ იქ გამაგრებულმა მოხევე მესაზღვრეების პატარა ჯგუფმა არაერთხელ უკუ აქცია მტერი. ისე დასრულდა 1921 წლის რუსეთ-საქართველოს ომი, ერთ რუს ჯარისკაცს არ გადმოულახავს დარიალის კარიბჭე. რამდენიმე ასეულმა ქართველმა მთიელმა თვეზე მეტი ხნის განმავლობაში გაუძლო ათასობით მტრის შეტევას. მთიელებმა წინააღმდეგობა მხოლოდ მაშინ შეწყვიტეს, როდესაც ამბავი მოვიდა, რომ დედაქალაქი უკვე დაცემული იყო და თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებდა. დარიალის კარიბჭე საუკუნეების განმავლობაში წარმოადგენდა საქართველოს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს სტრატეგიულ წერტილს, რომელიც განსაზღვრავდა ქვეყნის ჩრდილოეთ საზღვრის უსაფრთხოებას და გავლენას კავკასიის რეგიონზე. მისი კონტროლი არა მხოლოდ სამხედრო, არამედ პოლიტიკური და კულტურული დომინაციის მტკიცებულება იყო.